საგრებულოს ყურმაზე ძალიან წვავეს დავს საკითხი ფერბურთის ფერბურთთან დაკავშირებით და სკოლასთან დაკავშირებით. ძალიან მაინტერესებს რამე ზომები იქნა მიღებული ამასთან დაკავშირებით. თუ არა და აქვე შეიძლება კომისია შეიქმნას. კომისია ერთი რაღაც კომისია შეიქმნა, რომელსაც უხელმძღვანელობს თუნდაც ერთ-ერთი ვიცემერი, ბატონი გიორგი. აღნიშნულ საკითხს წინა საქართველოს ხდომაზეც რა თქმა უნდა იყო საუბარი. აქ ორი კომპონენტისაგან შედგება ეს საკითხი. ერთი გახლავთ უშუალოდ სკოლების საკითხი, რომელიც ამ IP შემადგენლობაში შედის, გაერთიანებული სპორტის, და მეორე გახლავთ უშუალოდ გუნდ ნაკრებთან დაკავშირებული საკითხი, ხო, კოლხეთთან დაკავშირებული. როგორც მახსოვს, ბატონ დარჯელმა საუბარი იყო იქ რაღაცა სახელს რომ ეძახიან ამ გუნდს, ასე შემდგომ, რამოდენიმე საკითხი. ხო, რამოდენიმე ასე ბრძანეთ, მაშინ ნამდვილად მახსოვს და გეთანხმებით. უბრალოდ აქ ერთი დეტალი გახლავთ, რაც შეეხება IP-ში შემავალ ფეხბურთის სკოლას. იქ რეალურად ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, რა თქმა უნდა, კოლეგებთან ერთად რაღაც ცვლილებები შევიტანოთ ფეხბურთში, გეთანხმებით სრულად, რომ საკმაოდ დიდია ინფრასტრუქტურული პრობლემები. ქვენი საკითხი, რაც დააკეთეთ ბატონ დარეჯელმა, მე მზადა ვარ, რომ მაქსიმალურად თანამშრომლობა შედგეს ოპოზიციასთანაც, ყველა დაინტერესებულ მხარესთანაც და ჩვენ იმისთვის ავარ, რომ პრობლემები გადავწყვიტოთ. ის რეალობა თქვენც ნახოთ, უშუალოდ ჩაიხედოთ კონკრეტულად რა პრობლემა, როგორ არის და რა გზა შეიძლება ვნახოთ ყველა მეთქა. დაგბრძანდებით საკრებულო, აქ ვართ მერია და კიდევ ერთხელ გიდასტურებთ მზაობას იმისათვის, რომ თუ საჭირო იქნება ნამდვილად არ დაგოზარება არც თბილისში წასვლა და შესაბამის ფედერაციებთან თანამშრომლობა, კიდევ ერთხელ ამბობთ, ხეს სიტყვას ვამატებთ, რომ ეს არამხოლოდ ფეხბურთში არის, ეს სხვაგანაც.